რეგიონის მოგესალმებით პროპაგანდაშია ავიაციის საკითხები რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად გვიჩვენეთ ფასადებს. ობიექტი ასევე მოგესალმებით ნაჩვენებს განთავსების პროგრამას შეიძლება როგორ ჩაშალ ობიექტზე შესული მანქანა ფინანსდება გერმანიის ოფიციალის საგრაფო ბანკის უკვე დაგეგმილია არ არის გრადის სისტემის მახასიათებელი და მთავარი მიზანი არის დროულად დავიწყოთ ახალი ნარჩენების განთავსების ობიექტების მშენებლობა. ერთ-ერთი ასეთი გამოკვეთილი არის დღეს ზუგდიდის მუნიციპალიტეტი, მოგეხსენებათ იქ უკვე დამთავრების პროცესში არის ასეთი ობიექტების მშენებლობა. დღეს ვისაუბრეთ ჩვენ ფინანსურ ინსტრუმენტებზე, როგორი უნდა იყოს მისი ოპერირება, ტექნიკური საკითხები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე დონორების მოთხოვნაც არის, რომ პრინციპი, რასაც ქვია, დამბენძურებელი იხდეს, ის უნდა დაინერგოს. ამიტომ აუცილებელია მუნიციპალიტეტმა შესაბამისი ჭიშკრის გადასახადი გადაიხადოს აღნიშნულ ობიექტზე. ვიმუშავეთ ამ თემებზე, იქ შემუშავდა სპეციალური მეთოდოლოგია, რომელიც ხეს შეუწყობს და ოპტიმალურს გახდეს ამ პროცესს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტი ერთ-ერთი იმ მუნიციპალიტეტთაგანია, რომელიც აქტიურად არის ჩართული იმ მიმართულების განვითარებაში, რომელიც ითვალისწინებს ქვეყანაში თანამედროვე ნაგავსაღრელების მშენებლობას. ამ მიმართულებით ზუგდიდის მუნიციპალიტეტში, როგორც მოგეხსენებათ, შენდება ახალი ნაგავსაღრელი. შესაბამისად, ახალი ნაგავსაღრელი ახალ კაპიტალურ ხარჯებთან ერთად მოითხოვს ახალი მოსაკრებლების დაწესებას, მათ შორის ისეთი მოსაკრებლის დაწესებას, როგორც არის კარიბჭის გადასახადი.